თბილისი ყველაზე დიდ საერთაშორისო სამედიცინო კონფერენციას მასპინძლობს სპეციალურად ამ დღისთვის საქართველოში, ევროპიდან და ამერიკიდან 20 მეტი ცნობილი მეცნიერი ჩამოვიდა. ისინი გასული წლის განმავლობაში მსოფლიო მედიცინის მიღწევებში, განსაკუთრებით ონკოლოგიასა და ნევროლოგიაში მკურნალობის ეფექტურ მეთოდებზე სესიებს გამართავენ. იგით მეოთხე კონფერენციაში 800 ექიმი მონაწილეობს. Инвестиция, რომელიც კეთდება ასეთ ტიპის კონფერენციებში, არის მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ქართველ ექიმებს, რომლებიც მოღვაწეობენ ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში, რომლებიც ძალიან დიდი ძალისხმევით უკვე მეოთხე წელია ატარებენ ასეთ კონფერენციას საქართველოში. ასევე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ევექსის კორპორაციას, რომელიც ხელს უწყობს ასეთი ტიპის კონფერენციების ჩატარებას საქართველოში. ჩვენი კონფერენცია არის ძალიან წარმატებული, რადგანაც ყოველ წელს ხედავთ მზარდ ინტერესს. წელს უკვე შარშანდათა შედარებით გაცილებით მეტი კოლეგა ჩაეწერა ჩვენს კონფერენციასთვის. ჩვენ კონფერენციამ ძალიან დიდი როლი და ფუნქცია ითამაშა ჩვენი უცხოეთში მოღვაწე ქართველების და საქართველოში მოღვაწე ქართველების დაახლოებით და თანამშრომლობისთვის. ჩვენ უკვე ერთად ერთობლივად ბევრ პროექტებს ვაკეთებთ.